მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის არხი My Crazy Hand. დღეს მოვედით ბუატას ტბაზე. ხო, მეგობრებო, სანამ დავიწყებ მოყოლას რა ხდება და როგორ არის. წინა ვიდეოში ძალიან ბევრი კითხვა შემომივიდა, სად არის ეს ტბა, ტელეფონი, რუკა, პინები. მეგობრებო, ყოველთვის მთელი ინფორმაცია არის ვიდეოს აღწერაში. ვიდეოს მერე არის ეგეთი ბლოკი, სადაც არის ღილაკი მეტის ნახვა, ან ინგლისურად show more, ან რუსულად показать больше და მაგ ვიდეოს აღწერაში ყველაფერი არის. მთელი ინფორმაცია ყოველთვის. ახლა რა შობით ჩვენ? ყველა ანკესი იქნება ბოილით, პროსტა სხვადასხვა ფერებით. 4 იანვრის მერე ვიდეო შეგიძლიათ იხილოთ, აი აქ იქნება სადღაცას. 4 იანვრის მერე მე მომეწონა ბოილებით თევზაობა, ვნახოთ დღეს რას ვიზავთ. დღეს თბილი ამინდი გამოვიდა. ჰაერის ტემპერატურა არის დაახლოებით 12-დან 16 გრადუსამდე საგარეჯოს რაიონში, იორმუღანლოსთან. შემდეგი ქარი არის დაახლოებით 2-დან 4 მეტრამდე წამში, მშვენიერი. არის მზე და ვიწყებთ თევზაობას ახლა. ვალაგებთ ყველაფერს, ვამზადებთ. ასევე არის წამოღებული ღვინო, ასევე არის წამოღებული ხორცი და ვნახოთ რაზე მოვა თევზი. არ გადართოთ. მეგობრებო, ჩავაგდე მეორე ანკესი. ხო და სხვადასხვა სუნები დავაყენე ბოილები. დაცაკვება სტანდარტული, რამდენიმე სხვადასხვა ფირმის ერთი მიქსი გავაკეთე და ჩავაგდე და აქაც კიდე, აქეთ კიდე არის სამი ანკესი. ნუ აი ჯამში ხუთი ანკესია და ვნახოთ რას. აჰა. და რას ვიზავთ? всё? დავლიოთ? კაი ბიჭო. არა, არა ბიჭო, ის დრო არ იყო. რა? არა არის. არის თუ არა? არის, არის. კი, ზის. აუ ვის სად არის? ცოტა იქ წაიწიე, რო თევზის სამოსაყვანი ბადე სად არის? აი. ეგ რა არ ვიცი, იქა სადღაც გვერდი დაიცა, მოდი ამით. აჰა. აი ხუთს იქიდან არის საჩუქი. არის, არის ეგ. არა, რა გიქცა შეჩი? ბიჭო, აი ეს ჩაკეტილი არ უნდა იქ, არ უნდა იქ. ეგრე გაიქცა? უნდა იყოს, რომ გაიგო. არა და რა კარგად აიღო. ვერ იმას კაი, არა უშავს. ეგაც პირველი. ალბათ გავიდა მეგობრებო ჯამში. აა ნუ მაქსიმუმ 12 წუთი იყო, ხო? კარგად წეიღო. ღია არის, ანუ მეგობრებო, უკვე 2.30-ია. ერთი ბოთლი დავამთავრეთ. იყო ჯერჯერობით ერთი დარტყმა. მაგრამ ასევე ჩვენ დავყვებეთ აი ამ ტერიტორიაზე რა დაახლოებით, ნუ 10-15 მეტრო მაქსიმუმ, იმიტომ რომ წინაზეც ახლოში ვიჭერეთ რა, იმიტომ რომ ცივოდა და ახლაც ანუ ასე თუ ისე ცივა. ანუ კაი ამინდია თბილა, მაგრამ ცივი ნიავია. ახლა მწვადიც გზაშია უკვე და პრინციპში არსად არ გვეჩქარება. მეგობრებო, პირველი თევზი დავიჭირე. თუ ხედავთ მაგ თევზს, ცოტა სხვა მეთოდი დავიჭირე. აი ეგეთი, ნუ ერთი სამამდე იქნება, მე მგონი. 3 კილო ხო იქნება? მეტი, დაჟა მეტი იქნება, ამიტომ ბარაქა და სიფთა იყო რა. всё. ეგ არის რაც არის. პირველი თევზი არის დღეს, ამიტომ 3 კილოიანი ბრუნდება უკან. ოპა, წევიდა. არ ტყავს, დაიცადე. მიდი, ეხლა აიღებს. გადაიღე. გადაიღე. ჩართულია ხო? ჩართულია. აქ სად ჩავიდე ჩემი და სპეციალურად. იღებ? ჩართულია ხო? პროსტა მინდა რომ წეიღოს კარგად რა. მიდის. მისულია გაიგე? ეგ არის, ეგ არის. აა, შეგენაცვალე ბიჭო. პა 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 პა. ვაფშე ვერ მოყვეს. ვიცი,. იცი ამ ადგილას ზაცებებია, გაიგე და. მომყავს. ხო. ბიჭო. აჰა, სარკისებრი. დაიჭირე, მე მოვიყვან. აუ, მაგარი უხერხული მისადგომია. მე მოვიყვან. ახლოსია? ეგ არის. ეგ არის. როგორია? იქნება ესე 2 კილო. 1-2 კილო იქნება, მაგრამ აქ მეგობრებო რომ იცოდეთ, ჯანიანი თევზი არის. აი ეგეთი პირველი ლამაზი კობრი. კაროჩე. დავიწყოთ. მეგობრებო, აი ეგეთი სილამაზე არის რა. მადლობა უფალს. აი ეგეთი სილამაზე არის ჩვენთან. აბა. ერთი დატოვე შამფურიდან მიყვარს. მისწორდება. აჰა. შო, ახლა პატარა პაუზას გავაკეთებთ და მალევე დაგიბრუნდებით. მეგობრებო, აი იქ კიდე ერთი ჯგუფი მოვიდა, თევზაობდნენ და დასვეს ტივტივაზე რაღაცა საინტერესო. არ გეგუჯეშინია. აი ესე დახედე. აი ეგეთი სარკისებრივი კობრი დაჯდა მეგობრებო. აი ეგეთი. კაი ზომა არის სიმინძე. მეგობრებო, იქ ლოქოზე იყო ჩაგდებული და აქ არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ მე ვცდილობ გადავიღო. ნახოთ რა დაიჭირეს. აუ, ამ ტელეფონს რა უთხარი. ნუ 4.5 ნაღდად არის. არა რა, მეტი ალექს. ერთი 6-7 კილო ისეა როგორც. უეჭველი. რა სიტყვი ნუ რა. არა მაგარი ვარ რა. იქაც გადავიღე ვიდეო, როდესაც იღებდით. ბიჭო, ვერ ჩავტიე, წარმოიდგინე იმაში არ ეტეოდა. ნუ. ზური, ამას ბიჭები წაიღებენ. ხო. ოპა პა ო ეგ ნახე რა ფერს შვება. ბიჭო. მან სად ჩავიდი ალექს? რა ადგილებში თევზაობ? მოდი აქანა. რა კარგად აიღო. დიდი არაა, მაგრამ ჯანიანი თევზია რა აქ. ისი ამოვნებს კაცს. მიდი, ჰა? ვერ წდები. მიდი, ჰა? ეგა ჩვენი ვობლერი. ვობლერი კი არა. რა ქვია მაგას? დუპლეტი. ბოილი, ხო? აა, ბოილი. ბოილი. ეგა ჩვენი ბოილი. ეგაც დიდი არაა, ეს კილო ნახევრიანია და გავუშვებთ რა თქმა უნდა. წევიდა. ნახე რა, მგონი დაჯდა. დეიჭირე. ნახავ რა ხდება. აბა ვნახოთ რა ხდება. კი, კი. ზის. მაგრამ აქ რო შენი წყალია გამოდის, გაიგე? აა, პატარა საზანია. აა, პატარა, უფრო საზანი. რა ვიცი ახლა. ცოტა ამოიყვანე, მეშინია რომ არ გავხსნე წვერი. აჰა. დაიცადე, შორს არც ამოვიღოთ. მეგობრებო, რაშია საქმე? აქეთა მხარეს არის უფრო თხელი წყალი, გაიგეთ და უფრო ხშირად, ოპა, უფრო ხშირად იღებს რა. ისახავს. და წაიღეს. Так, აი თენგომაც დასვა სარკისებრივი კობრი. იქეთ ხო? ისევ და ისევ თხელ წყალში. ეგ არის. აუ აქ მე აღარ ჩამოვალ, მოდი ცოტა. აუ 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 აუ. არა, საზანია, საზანია. პა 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 პა. ო ხო. ისევ ის წამაა ხო ალექს? ხო, მაგრამ ჟანიანია ის ჯიგრულია რა. და ეგ არის ალექს. ეგ შავი ისიც არის. მოდი ვატო. ვერ ავხედავ. მოიცა, მოიცა, მოიცა. ცოტა ამაწი. მოიცა. გიჟივით არის, ნახე. ო, მაგას ვამბობ. აი ესეც გაუში. ფრთხილად, ფრთხილად, წყნარად, კლასიკურად, ქვედა ტუჩზე მოედო ნემსკალმი. მეგობრებო, აქ რაღაცა ზის ისევ. აი ათამაშებს ანკეს. არის? არის, მაგრამ რა, არ ვიცი. ვა. კობრია ალბათ. ვა. ბიჭო, რა საჯო? ნახე ბიჭო, რეებს შვება. ნუ თუ სახლში წამომყვები. კარასი კი არა, არ ვიცი, რაღაც ძალიან საინტერესოა. ან ძალიან ჟანიანია, ან ძალიან საინტერესოა. ეს გაიდება ეს ვიდეო YouTube-ზე? მა? ბიჭო, რეებს შვება. ნეო. ანკეს. ანკეს. არ ვიცი. ვერ ავხედავ. იმენა არ ამოდის. ვერ ავხედავ. მიდი შენ დაიჭირე. უკან წადი, ადი, ადი. ადი, წადია. ეგ ო, ეგ უკვე უფრო დიდი არის. დაახლოებით 2 და კაპიკები. აი ეგეთი ამბავია, საღამოსკენ უფრო გააქტიურდა. ამასაც გაუშვებ, ხო? გაუშვებ. ვატო, გაუშვა? გაჩვენებ ახლა. არა გაუშვ პატარა. პატარა არა, მაგრამ არა წასაყვანად ცოდვა. ჩვენი რა უფრო დიდია? ჩვენი რა ის უფრო ის არის. რატო? ე. კაროჩე, აი ეს დაბლა ჩადი. ნახევარი საათი ეწერა მზის ჩასვლა. ხო, ნუ ეგ არის რა. ხო, მაგიტო ვფიქრობ. მოიცა, მოიცა, ჩამოვა. ნუ ეჯიჯგილავები მე ნელად. კაია, რა გინდა? მშვენიერი. ეგ არის. აი ეგეთი მაგარი დღე არის მეგობრებო. რა მგონი ამოვიღებ. წვეტი არ გატყდეს ხო რა. დაიცადე, გამაიწიე, გამაიწიე. დადი, დადი. აბა შეხედე, აბა. პატარები, ნუ პატარები როგორ? კილოდან 2 კილომდე, ნახევარი კილო, ორ ნახევარი მაქსიმუმ. ათამაშებენ. ადრეა ცოტა ოდნავ ადრეა, მაგრამ მაინც დღეს იყო შედეგი. დაღამდა. უკვე არის 8-ის დასაწყისი. ჩვენ მორჩით თევზაობას. კაი დღე იყო, ვისიამოვნეთ. დავიჭირეთ თევზები, მზე რო ჩავიდა ცივა. მიუხედავად ყველაფრის, დღეს არის 9 ხო? 9 მარტი და კაი თევზაობა იყო. ჩათვალეთ, აი როგორც მოვედით, ნუ არ მოვიწყინეთ, ამიტომ ვისაც მოეწონა ეგ ვიდეო, ლაიქ, ვისაც არა დისლაიქ. თქვენი ნება არის ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე გატარეთ უფრო ბევრი თავისუფალი დრო ბუნებაში. წარმატებები და ჯანმრთელობა. აბა თქვენ იცით.